დასჯა ხელმეწიფება. თქვენი დასჯა ხელმეწიფება. ნიკა, როდის გაქვს სკოლაში სპექტაკლი? ხვალ გვაქვს, იცი რა ხელა ტექსტია, ამას რა ისწავლის. რას მოიგონებენ ხოლმე ამ სპექტაკლებს და ღონისძიებებს? ისე უყიდეთ მასწავლებელ საჩუქარი არ შეიძლება. ნუ ხარ შენ ზარმაცი, რა უნდა ტექსტის სწავლას? რა უნდა მეფეა და ლაპარაკის მეც არაფერს არ აკეთებს. სულ ლაპარაკობს, წადი იომე, ისა, ესა. აბა ის იყო კარგი, შაშან სოკორო იყავი. Алло. Арисмис. Алло. ხო ზურა. კარგად, შენ როგორ ხარ? არის მოდა მოიცა დაგალაპარაკებ. ვერ ხედავ ტექსტს სწავლობ. არ ხელმეწიფება. გამომართვი. ხომა. ტექსტს სწავლობ. კი, კარგად ვართ. იცი, დედამ თმები შეიჭრა. იცი როგორ ხდება, არ გინდა ნახო. აი შენ რომ მოგწონს ისე შეიჭრა. კარგი, სპექტაკლზე ნახე, კარგად. რა უნდა ნახო სპექტაკლზე? რა უნდა ნახოს და ჩემი ურთულესი როლი, როგორ ხელმეწიფება. ნიკა, ბიზეშენი არაპირებს გაღვიძებას. პირველივე დღესვე უნდა დააგვიანოს. ბიძია სამსახური. ლაშა. სამსახურში არ გაგვიანდება? საათ? რა სიტყვიან, რა სიფიქრებენ იტალიელები? პირველივე დღეა. ხო. სპეციალურად ვაგვიანებ, მე სპეციალ მართალი ხარ, რა სიფიქრებენ ახლა პირველივე დღეს ხამივით ხო არ მივარდები სამსახურში. სულელო ბლაშა, გამომართვი გაგიუთავე. მადლობა. მოხპარეთ წეულო ჯუჯავ ბავშვებს ამბანი. სრუპენტელავ სამაგალითოდ დაისჯები. ისე რა რთული როლი გაქვს ბიძია? რა როლი მაქვს რა? რა და მე სპექტაკლი მაქვს ხვალ და მორჩება. შენ კიდე ყოველდღიური როლები გაქვს. ისე ფრანჩესკოს როლზე ყავს ვინმე შერჩეული. დედი, მოიგონა რა ფრანჩესკოს როლზე რა მომაფიქრებინე ნიკა ეს რა მომაფიქრებინე ახლა რა გავაკეთო კაცო, ა? ისე სანამ ახალ სამსახურს არიშობი, უნდა იარო მაგ იტალიურ კლინიკაში. რა უნდა ვიარო ნიკა რა უნდა ვიარო? მე უნდა მოვიფიქრო რა. ისა როზეიშოვე ლაშაბიძია სამსახური, თორემ მიეჩვევი მაგ იტალიურ კლინიკას და იცი როგორ გაგიჭირდება დატოვება. კი. ის კაბელი ჩამოსულია, კი, გუშინ დავრეკე ფოჩი და პორჩია უკვე. კარგი. რატი, რა უნდა კითხო? შენ ისა რა ქვია, ფსიქოლოგი არ ხარ? კი.
ხო და აბა რა ქვია იმას ვასწავლიო ლექციებს კითხულობ ხო მითხარი? კი, ოღონდ ინსტიტუტში ბუღალტერიას ვასწავლე. ხო და კაბელები რა შუაშია, ეგ ვერ გავიგე, მაგას გიკითხები რა. კარგი რა პატარა, რასაც ასრებ ადამიანი, ყველაფერი უნდა გააკეთო. ხო, მართალი ხარ, ხო და ძილს თუ ასრებ შენ ძილს? კი. ხო და არ გინდა მე სხვებსაც რო აცრადო რატი, ჰა? რა, ვერ გავიგე, რატი, რო ჩართავ ხოლმე ამ იმას რა ქვია ტელევიზორს ამ მაღალ ხმაზე და რო ძინავს ადამიანს შიგნით ჩართული რო გაიგე. მოიცა, ამის მეტი წყალი არ გვაქვს? ხო და გეუნებოდი წყალი. ხო და მითხარი მე ეგრე. რა არის, რატი, რა წესია, რო ჩართავ ხოლმე ტელევიზორს, რა ქვია, ხმამაღლა და ვიფო არის ადამიანს სოფელში, რა წესია, ვერ გავიგე, ჰა? შეიძლება ეგრე. დაუწე, ცოტა ხმამაღლა და ესე იმას ქენი. ხო, მართლა გუშინ ჩამეძინა. შენ ხომ არ გაიგე? ბოლოს გაიგო იმ კაცმა, რომ მამამისი იყო? კი, გაიგო, ოღონდ სიკვდილის წინ. ხო. გამხედე. ეს რა არის, გეჩქარებოდა სადმე? ხო, ეს გუშინ წყალი რო წყდებოდა, უცბად გავიპასე, გაიგე რომ მოვასწრო მეთქი. ხო და რამჭის ისი რატო გამეჭრა? ის 1.22 ჩევა მაქვს რა. საკეში რო იყურებ პარსვის დროს, ხო? თვალი გამრიბის ხოლმე ჩემი მარჯვენა პროფილისკენ, გაიგე და ყურად გამეფატება, გაიგე. ხო, ეგრე. ო, დილამშვიდობის. გამარჯობა, ბატონო პროფესორი, გამარჯობა. გიმარჯვოთ. როგორ ბრძანდებით? რა არის ვედრო რა ხდება? ეს წყალი რო არ მოდიოდა, ჩემთან გავაცხელე და ამოვიტანე რა. გასაგებია, დაგპატიჟებთ ნახევარჭიქა ჩაიზე ბატონო პროფესორო, ჰა? არა, იყოს მადლობა. ისე რა მაინტერესებს, მარტო ჩვენთან არ მოდის თუ საერთოდ გლობალურად გამორთული არის. რა ხდება იცი ბატონო პროფესორო, გეტყვი ახლა მე. ემზარი რო არის, ნუნუკას ხმარი, ხო იცი შენ? ეგ და ბიჭები დღეს ეზოში, ეგ და მაგის მაკაცები სვავდნენ არახს. დააყოლებდნენ ლიმონადს, გაიგე და ეხა მაგათ ეგენ ლიმონადში ფულს არ გადაიხდიან ტყუილად, გაიგე და ეთყო ყველგან არის დაწყვეტილი წყალი. ხო, ტყუილად აბა ეგრე ხო არიზავდნენ, ხო? ისე ამის მეტი წყალი მეც აღარ მოგზა, ხვალ თუ მაინც არ მოვიდა, ხო ეს წყალი? მაინც ამოვალ. კი ბატონო. მაინც გრაფიკი მაქვს ეგეთი რა შედგენი და ვერ დავარგო გრაფიკს. გესმის. რა როგორ მე თუ არ მესმის ბატონო პროფესორო აბა ვიღას ესმის თქვენ. ნიკა, მაგიდაზე რძე რომ დგას დალიე. უი, ძე. ზია, მე არ ხელმეწიფება რძის დალევა და შენ გეწიფება? არა. დალიე, თორემ ფრანჩესკოს ამსახურიდან გაგანთავისუფლებს. უყურე ერთი ამას, გაჩერდი კაცო, გაჩერდი დამანებით თავი. წყალი დაწყდა. ძე რატო არ დალიე? როგორ დამელია, პირის დაბანა მინდოდა, მაგრამ წამოდი აღებული მაქვს წყალი, წამოდაგაბანინო. დამელია რა ეს ძე რა, მისახსოვდა პირის დაბანა. სრუპენტელა, სამაგალითოდ დაისჯები. იყავით ეკლა მე გავაღე. ელენე, მოვიდა. წყალი? ცეცხლი. მეგი რა კარგად აგავს, ძალიან გიხდება. მადლობა. აი ზუსტად ესე მქონდა მეც თმა ჩემი ინდირაზე რომ ვიყავი ფეხმძიმედ. ეგ არა, მოდა ტრიალებს. აი მე რაზე შემოვედრეს? ხო, ნილია გამსკდარი და წყალი ყველგან დაწყვეტილია. სულ ლაშა, მოდი დაჯექი. სულ ვიძახი, ავაგროვოთ ფული მეთქი რომ გამოცვალოთ ეს მილი, მაგრამ არავე ყურსარიბებ ხასებენე. ჩვენ ხო დავდეთ ფული. თქვენ კი? ხო, მუჭე, პაატამას დადო და მე მგონი ქვედა მეზობელმაც, ხო? აბა ვინ არ დადო? კიკვილაშვილებმა. აჰა, ესე იგი მარტო მაგ ოჯახს არ დაუდია. არა დადონ კიკვილაშვილებმა და დავდებ მეც. ესე იგი მარტო ჩვენს კორპუსში არ არის წყალი. არა, იცი, ლაშა, ჩადუნელების ბავშვი დავინახე, ყინულის ლოლოს წუწნიდა. ეტყობა იქაც არ არის წყალი. კი.
ლაშიკო, არ შეგაწუხებდი, მაგრამ ჩემი ემზარი ძალიან ცუდად არის და უნდა დამეხმარო. ხო და რა ჭირს? წეღან სარეცხს რომ ვფენდი დავინახე ეზოში იჯი და ნარც თამაშობდა. კი, ელენე ზის, მაგრამ ძლივს. იძულებულია იჯდეს და ითამაშოს დომინო, იმიტომ რომ ფეხზე ვერ დგება. ლაშა ძალიან თქო დამეხმარი, იქნებ ერთი კარგი ხელოსანი იშოვო და სანამ გამორთულია წყალი, არემ გამოვცვალოთ ჩვენი გაყვანილობის მილი, ცენტრალური წყლის. ქალბატონო ნუნუ, ლაშა სამსახურში ეჩქარება. დღეს პირველი დღე აქვს. დიახ, აი ეს იტალიელების კლინიკა რომ გაიხსნა, ვიცი. ვიშოვი მუშას ვიშოვი მოვიყვან და გავაკეთებ ახლა არ არის პრობლემა ნუნუ ბიცოლა არანაირი პრობლემა მე მოვწებნი და მოვიყვან მუშას კი ვაიმე დიდი მადლობა წავალე ხლა ლაშა ხომ იცი მთელი კორპუსი შენი მეც კი არის და იქნება იყოს კი ბატონო დიდი მადლობა კარგად შენ ხელგეწიფება სანტექნიკოსის მოყვანა? აი ეს ხელი თუ გეწიფა მე ნახე შენ. ბატა, რა ხდება რატი? დღეს შეიძლება გვიან მოვიდე 2 საათზე ან 10-ისთვის მოვიდე. ნანას უნდა შევხვდე რა ბარში. მოიცა ნანა რომელი ის? პატრული ნანა? მაინც მიაღწიე ხო შენსას? ვიცი, აბა რა ვიცი. რატი, კარგი, ხო. რატი რა უნდა გითხრა მართლა ის არაფერი. საკეტი გამოცვალე მე. ხო. იმიტომ რომ ეს კარგი საკეტია, თავისით კეტავს კარს, გაიგე და დავიტანჯე იმის შემოწმებაში ყოველგამე ადექი, კარი დამრჩახია, მიდი შეამოწმე და საერთოდ გამოცვალე, მოკლედ ეს თავისით ჩაკეტავს ხოლმე 2 გასაღები მაქვს რატი. მისმინე ერთი შენ, ერთი გასაღები შენ, ერთი გასაღები მე. კარგი, მაგრამ გასაღები კარგი რა არის იცი ესპერანგი მეცვას ნეტარი აღარ ვიცი უკვე შინდისფერი მეცვა წინა შეხვედრაზე შავი კიდე მეცვა კინოთეატრში ხო სამიც გასაუთავებელია და რა ვქნა აღარ ვიცი ეს დავტოვო თუ ჩემი პერანგი გინდა ხო ჩემი გეთქვა ეგრე რა ისა გათხოვებ არა ვერ გამიგე პატა მოიცადე რა ვერ გამიგე არ მინდა შენი პერანგი პატა მოდია შეხედე როგორია როგორია უყურე შეხედე რა იყო როგორია ესპერანგი გეცვა ესპერანგი გეკიდა თან ოთახში ხო ოთახში კიდია ესპერანგი მივხვდი ჩემო პატა რატომ არ გეძინა შენ ხამეს ანათებდა და თვალს გიჭრიდა ტელევიზორი არაფერ შუაში არ არის კარგი ხო თუ არ მოგეწონა პირდაპირ მითხარი რა დგინდა ეხა ის უაზრო იუმორი და რაღაცები მაშინ სხვას გაჩვენეთ არა პატა არ მინდა მომისმინე კაცო არ მინდა სხვა პერანგი არ მინდა ხო იცით ხოვება არ მიყვარს არც გავაფუჭო მინდა დავხიო არ მინდა პატა რა ძალიან რა უნდა გავაფუჭო მოყოლია მომისმინე ხო რა უნდა დახიო რატი თეკლას მამამ ვერ დახია ეს და შენ რანაირად უნდა დახიო ერთი მითხარი აბა ესპერანგი თეკლას მამასთან გეცვა ხო და დარწმუნებული ხარ რომ მამამისი თავადობის გამოჩხუბობდა ხო არ მოგწონს და ნუ მოგწონს რა ვქნა არ მინდა ხო ნუ მოგწონს რა ისეთ გადავწყვეტე იყო სანაუში კი ბატონო რა გაცვია? არ გახსოვს ელენე? ეს ის არის გახსოვს, აი შენ რო ყიდვა გინდოდა და ერთი ცალი იყო დარჩენილი და ფასდაკლებაზე იყიდე და ყავისფერიც რომ იყო და ეს რომ უფრო მოგეწონა და ეს იყიდე ეგ არის. ვიცი რომ ეგ არის თეკლა და იმიტომ გეკითხები. მე მეგონა არ გახსოვთ. ელენე ძალიან მინდა დღეს ეს პიჯაკი ჩავიცვა. კარგი რა მოხდა შენ ხო გეცვა ჩემი ჟაკეტი გუშინ და გითხარი რამე? თეკლა გუშინ ჩემი პერანგი და შარვალი გეცვა და რაღა უნდა გეთქვა. ჟაკეტი არ მქონდა ელენე და რა მექნა? კარგი. ლაშა, ისაუზმე. კი. მე მოდი ჩქარა არ დაგაგვიანდა სამსახურში. ხო. ბორშის გაკეთება დავიწყე, მაგრამ წყალი რომ შეწყდა, ჩაშუშული კომბოსტო გამომივიდა. ლაშა, შუადღეზე შემოივლი სადილზე. ნახოთ არ ვიცი ელენე. ლაშა, დღეს მიდიხარ იმ ახალ სამსახურში? გიოცა. მადლობა. და სად არის შენი კლინიკა? სად? ხო. ქუჩა არ მახსოვს, თეკლა, ქუჩა არ მახსოვს. ხო იცი, არ ქნებენ ამ ქუჩას, სულ გადაარქვეს ყველა ქუჩას სახელები, ის ზეპირად ვიცი და მივდივარ ხოლმე. ხო. ლაშა და ადრე რა ერქვა? ადრე. ბოკელავაძის ქუჩა. ბოკელავაძის? მოიცა ვინ არის ბოკელავაძე?
კომუნისტი. ცნობილი? ძალიან. უი, რა კარგია ლაშა, შენ გამოვყვები მე. შენ ხო ყველა ვარიანტი უნდა გაიარო სანაპირო იმ კომუნისტის ქუჩაზე რომ მიხვიდე. ბოკელავაძის? ხო, ან პირდაპირ ბოკელავაძემდე წამოყვები და იქიდან წამოვალ ჩემით. შენ როდის მოემზადებით ეკლა მე მეჩქარება კაცო ეგრე კი არ არის და მე უნდა გავიქცე გავრბივარ და ეხლა შენ როცა მოემზადები მე ხალათი. კარგი წავედი ეხლა და ესეც უნდა ვათრიო სადვათრიო საწავიდეა წადი ბოკელავაძე აი ბოკელ კარგად გავიკეცი მე რატო? ამას უყურე რატო? ეს რა? რა არის და შემომხედე ახლა აბა რატი ახლა ვინა ვამე? უი, ადამიანი რომელსაც ტანსაცმელი არ აქვს. არა რატი. გეშლება რატი. აგენტი. მაშინ აგენტი რომელსაც ტანსაცმელი არ აქვს. ამ პერანგით წავალ მე. კარგი, ხო, იცით გინდა ხო. ბატონო. არ ვიცი რა, 50, 100, 150. რა იყო რა არასითული რა ის არა ქვია. ხო არ უნდა დაგაჯარიმოს, თუ რა მოგივიდა ვერ გავიგე, ჰა? ისე მაგათ როგორი სენსი, პატრონებმა როგორი სენსი, რომ თავი ნახო იმას იზავე რა ქვია და მე ხო გაიგე? გაიგო. Baram daram daram dara dara dam baram daram dara daram baram tararara tararara აგენტი პაატაგისმე. გასაგებია, ლიფში გაიჭედეთ. აგენტი პაატა მოდის დასახმარებლად. გასაგებია. პარამ. დარადარადა. პარამ. რატი ჩაირთო რატი? ხო, კარგი. პიტ. კურიერ პიტ. დარამ. ვაიმე, რატი? გასაგებია მომიტანე, რატი? ვაიმე, პიტ, ვაიმე კურიერ პიტ, ჰა? ვაიმე, რა ვქნა ახლა? ვაიმე, როგორ დაუბერა კაცო რა არის? შენ რა გითხრა? ლაშა. გასამფობი, დაარჩი და დაისვენე, გასამფობი. დიდი მადლობა ბატონო ფრიდონ, დიდი მადლობა რა და ბოდიში რომ შეგაწუხეთ ეს. ისი მადლობა, კარგია. ვინ არ გამზრალა, ბიჭო? ვინ არ დამალულა? რაიც. კაცები ვართ მე და შენ. ბაშა კაცები. მაგ ზრომიალში დავკარგე. მანანა? ჩემი ცოლი, მანანა. ხო, ესა ბატონო ფრიდონ არ გიცდიათ შერიგება? როგორ არა, ცადე, დავპირდი. გვერდით აღარ გავიხედავ მეთქი. მაგრამ ხო. არა უშავს ბატონო ფრიდონ შეგირიგდება დრო არის საჭირო ალბათ დრო და გადაულის. ამარა, ლაშ, თუ არის საჭირო. 1000 ერთხელ მე რომ მინდება გაძრომა. შენი იმედი არ უნდა მქონდეს.
გადაიღე. ხო. იცი რა, ერთხელ დასში ჩამოგვივიდა ერთი გოგო რაიონიდან იყო და წასასვლელი არ ქონდა ასად. მე შემთავაზე დარჩი ჩემთან მეთქი და დამთანხმდა და ამ დროს შემიცოლი არ ჩამოვიდა ზღვიდან. რა შლაბანი? ხო, ამინდები არ იყო და ეს გოგო იყო ძალიან მორიდებული. ხათხიანი იყო, ისეთ ხო და იფიქრა უხერხული არისო და საძინებელში დაიმალა. ჩამოვიდა ეს შემიცოლი ზღვიდან და პირდაპირ საძინებელში არ შევარდა კაცო. რა ხსნარის მომეციგდანა რა ხსნარის დარიგება არის რა მოაბა ამას ყველაფერს კუდები ხო და ეხლა რატომ ლაპარაკობ ამდენს საუზმობას ვაპირებდი და ხომ ისაუზმებ ჩემთან ერთად სიამოვნებს ხო და გადაიღე ან ყველი გადაიღე ან ძეხვი გადაიღე ხო შაშკით გადაიღე ისას სამსახურში მეჩქარებოდა ბატონო ფრიდონ და ვერ მოვასწარი საუზმე და მაგიტომ ხო რა საფაშა რა პირველი დღე სამსახურში არ დაავნიშნოთ არა ისა არ ვერ დავლევ ღვინოს არა რას ღვინო მაქვს ისეთი გურჯაანის მოზარდ-მაყურებელთა თეატრის დირექტორი იყო ესეთი შესანიშნავი ადამიანი მალხაზი ხო და იმან მომართვა ალადასტურია ჩემო ბატონო ეხლა ავტობანზე აქვს თონი აქვს ავტობანზე ხო და შესანიშნავი ადამიანია ხო და შენი პირველი დღე აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ლაშა სამსახურში ვერა ბატონო ფრიდონ ვერა ესა ბატონო ფრიდონ კარზეა და გავაღებ მე გავაღებ კარგი მე მანამდე კიდევ შემოვამატებ რამეს კი ბატონო აი ბატონო ფრიდონ რა იყო ისა ეს არის ელენე მოვიდა ჩემი და ნიკა ელენეს ისა ჩემი დიშვილი და რა ვქნა მე მოიცით რა დავიმალები არა თუ გინდა ნუ დაიმალები მსახიობი არტისტიკაცია ყურადღების მიპყრობის მეტი რა ვიცი არ გავახედებ ასად შენ მიგეშ არა კი მაგრამ თვითონ ელენეა რაღაცა ესეთი გაფანტული და შეიძლება შემამჩნიოს საგროვი დგები და დავიმალები მე მაინც კარგი მაშინ ფანჯარასთან მიდი ოღონდ ქვაბებია მან და ფრთხილად იყავი კი ისა ხო უკაცრავად ის ეს ხო ის ხო კარგი წავე უკაცრავად რა კარგი გამარჯობა სუდროს ხომ არ მოვედი არა ამას ეს იცი წყალი შეცდა და პირის დაბანოს აპირებდი ბატონო ფრიდონ სტუმრები ყავთ არა ეს სტუმარ მასპინძელის რეპეტიციას გავდიოდი ბატონო ფრიდონ რაღაც მინდა გთხოვოთ ნიკა მინდა ცოტა ხნით დაგიტოვოთ არა სახლშიც კი დარჩებოდა მარტო მაგრამ ხვალ სკოლაში სპექტაკლი აქვს და ვიფიქრეთ თქვენ დაეხმარებით მართლა ვის თამაშობ ბიჭო მეფე ვარ მეფე ხარ ხო ლირი თუ რიჩარდ მეოთხე არა საზამეფე ამბალის ხელმწიფე საზამეფე ვისი პიესაა ვინ არის ავტორი ლამარა გუგუნავა მსახიობა გინდა ბიჭიკო ადრე კი მაგრამ ეხლა რთული პროფესიაა ძალიან რთული დაუფასებელი აბა მითხარი როგორ გაატარე გუშინდელი დღე არაფერი ისეთი. გელასთან ერთად პატრულირებდი მთელი დღე. ორი ჩხუბი იყო. ერთი ავტოსაგზაო შემთხვევა. შემდეგ კინოსტუდიის ეზოში წავედით და იქ ვივახშმეთ. კარგი ბიჭია გელა? გელა? კი, კარგი ბიჭია, მაგრამ ძალიან მოსაწყენია. BMW-ების მეტი არაფერი არ აინტერესებს, რამდენია ნიცრავი აქვს, როგორი ტურბინა აქვს. მოკლედ ყველა BMW-ს მეჩერებინა. ერთი წუთი გამომართვით გეხვეწებ. ხო, გისმენ. არ მაინტერესებს. აივანზე ხარ? რაც გინდა ისქენი არ მაინტერესებს. ვერ გავიგე. გადახტი თუ გინდა, რა ვქნა, არცალია ახლა. თქვენ არ ინერვიულოთ პირველ სართულზე ცხოვრობს. უბრალოდ ტელეფონი გალეწვა.
მეცი უბრალოდ ტელეფონის დალეწვა მობეზრდა და ეხლა აივნიდან ხტება ხოლმე. ცოტა ხანიც გავჩერდით აქ და უგაცრავად დიდი ბოდიში 2 ხსნადი ყავა გითხარით. კი, მითხარით, მაგრამ წყალია დაწყვეტილი და მეტი წყალი არ მქონდა. თუ იყიდით და მომიტანთ წყალს, მოგიდუღებთ. მე გავიდეთ საქმე, გავჩერდეთ ცოტა ხანი და მე რას გეუბნებოდი, ხოდამ რომ გაიცნობ ჩემს მეგობრებს, ჩემს ახლობლებს, მიხვდები რა სასიამოვნო ადამიანები არიან. იცი რა მომისმინე ერთი წუთი ეხაში. მოდი აქ მიდი რატისთან გაიგე. მერე აგიხსნი ყველაფერს მაგას თავი განებ. აღარ დამირეკვა ცალია. ერთი წუთი მომისმინე. შეგიძლია ადამიანო ერთი წუთი მომისმინო კაცო რაღაცას გეუბნ. თათი ერთი წუთი. ერთი ბიჭია. არ იცნობ. თათი ერთი წუთი მომისმინე. მაღალი შავბრემანი. აბა შენ თუ მიხვდები, ლაბადის ქვეშ რა აცვია. მიხდი. არაფერს არ აცვია. მომისმინე ერთი წუთი. გაგიჟებ, ვერ გავიგე. ნახე რა უცნაური ვიღაც შემოვიდა. ხო, მართლა. მოდი ერთი წუთი რო გელაპარაკები, ამდენი ხანი რაღაცა მინდა ხო? მიდი ეხლა ამასთან. და უთხარი რომ ჩემი სახლის გასაღები მომცეს, მიდი. მიდი რაღაცინებს უთხარი სახლის გასაღები მომცეს კაცო, მიდი. უკაზრავად. დიახ. თქვენთან დამაბარა იმან, რომ რაღაც მომცესო. იცნობ? საიდან ვიცნობ? გიჟია ერთი. ხო, ხშირად დადის ხოლმე ბარში აქ შემოივლის ხოლმე. მოდი რა ქენიცი გენცვალე. ეს მიეცი და უთხარი რომ აქ აღარ მოვიდეს. საწყალი არ ცივა. არ ეუბნებიან. კარგი წავალ. სულ დამავიწყდა. პრემიერამ როგორ ჩაიარა? შესანიშნავად. ტელევიზორში არ გინახავთ, იყო ტელევიზორში. არა. პრემიერამდე 1 საათით ადრე ვიღაცამ დარეკა ბომბიაო. მოცვიდნენ ტელევიზიები, ჟურნალისტები, სასწრაფო, სახანძრო, პატრული, ერთი ამბავ, ამდენი მაყურებელი თეატრს არ ახსოვს. შესანიშნავად. ბატონო ფრიდონ, დიდი მადლობა. ნიკა ეს წყალი რომ მოდის ხოლმე ხმაურობს ასე. ბატონო ფრიდონ, დიდი მადლობა ნიკას რომ მიტოვთ. მე უნდა წავიდე, თეკლა უნდა წავიყვანო ლაშასთან. კლინიკაში კბილი ატკივდა ძალიან. დიახ. რა სადღა წავიდეო? ლაშასთან უნდა წავიყვანო თეკლა, კბილი ატკივდა. კბილი ატკივდა ლაშასთან, ხო? ბატონო ფრიდონ, ძალიან გაწუხებთ, ხო ნიკას რომ გიტოვებთ. როგორ ეკადრებათ? იმ ხელა კაცები დამიტოვებიან. ბავშვი სადღაც. კარგი, ნახვამდის ნიკა ატყვიანად. მაგათეთ. ბუტერბროდი. ასეც დაამხილა ბუტერბროდს ლაშავიძე აკეთებს ხოლმე. ლაშავიძე აქ ხარ? აქ ვარ ხო, აქ ვარ. ოხნიკა რა. ეს რა ვიცი ჩავიცვი მე იქ ვიფიქრე რომ შემოვიდეს მეთქი. რა ვიცი რა ვიფიქრე რა. ოჩახბიძე ზუსტად საშენო სამსახური გიშოვია. ადეთი დადადი ეხლა იქ დადადი. რაო საილენებს სადმე მდივარო რაღაცა ვერ გავიგე წესიერად, კლინიკაში. რაო და რაღაც იტალიური კლინიკის მისამართი გაუგია და იქ მიდის. თეკლას ატკივდა კბილიო და ვაიმე რა ვქნა ახლა მე, რა უნდა და შემოვეცდა მე მგონი. ლაშაბიძეა დედა რომ მიკითხავს იმ იტალიური კლინიკაში ფრანჩესკო ტოტი შეიძლება მართლა იყოს ვინმე და ლაშა ტორონჯაძე ნამდვილად არავინ არ იქნება. იცი რა ჩემო ლაშა. მე აი წავალ, ავდგები და წავალ იმ კლინიკაში. სად მიდიხარ ცი? არ ვიცი. რომ არის? ლაშაბიძეა
დედამ რომ მისამართი ჩაიწერა, მეც გადავიწერე. აი? გადაი. ვაიმე, შენ გაჯიგარი ხარ რა, ჯიგარი ხარ. ლაშა, იქნებ არა, წავალ რა. წავალ, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ფრიდონ. რა ვიცი რა ქნა. წავიღებ. მადლობა, ჯიგარი ხარ. და იქნებ ხვალ მოგინდეს. მაჩვენე ერთი შენი პიესა მაჩვენია პიესა. აჰა, შეგი. საზა. დაიმახსოვრე ახლა. სცენის სამი ძირითადი კანონი, პრინციპი. პირველი, დიდი და პატარა როლი არ არსებობს. ხო, მეორე, ესე იგი შენს როლს არ უნდა გადაამეტო. მესამე, ეს ოჯახური პრობლემები, ცოლი, შვილი, რაღაცა უარყოფითი ემოციები, ეს ყველაფერი უნდა დატოვო კულისებში და სცენაზე უნდა აღვიდე დაცელი. ხო, ეხლა მითხარი რა გვარია ეს პიესის ავტორი? გუგუნავა გენიოსია. რა გენიოსი, ჩემი დამრიგებელია. შენი დამრიგებელია. აღარ მოვიდესო. რა ეს კაცო გასაღები. გამახსენდა. უკაცრავად ბოდიში. გასაღები მომცესო. რა გასაღები გენაცვალე რა, მოდი მიეცი ეს და უთხარი წავიდეს აქედან. საერთოდ. რა კეთილი ხარ. აი ეს მიეცი და წავიდეს აქედან საერთოდ. უყურე ამას, ეს ვერ არის კარგად ხო? გეუბნები ეს ვერ არის კარგად. მომისმინე ერთი წუთი, ადამიანო, რა გინდა ვერ გავიგე, რატო გამხადი ამდენი ხალხის დასაცინი, რა გინდა ვერ გავიგე. მომეცი, შენი სახლის გასაღები, მომეცი, კაცო გასაღები. რას გადამეკიდა ეს გიჟი, კაცო? ვინ არის გიჟი, კაცო, მე შემზე იცი გიჟი. გეუბნები გასაღები, მომეცი, ისოდე სახლში არ შეგიშო, გასაღები, მომეცი, ნუ გამაგიჟე იცო. მე საწყალი გონია რომ ბინა აქვს გამიგე და ყველას ესე ეუნება. გეუბნები, ვაიმე ქალბატონო, თქვენთან ძალიან დიდ ბოდის ვიხდი, მაგრამ რა ვქნა, არ მინდოდა რომ ესე მოგვარდნოდით ხოლმე. რა ვქნა, კაცო, გმურის სახლში არ მიშვებს, კაცო, გაგიგე არ შეცვლა. მომეცი მეთქი გასაღები. გადამეკიდა, გიჟია რა, გადამეკიდა. კაცო, ყველას ეუნება, სახლი არ აქვს და გმური ხარ გინა თუ არა ჩემიო. კი ბატონო, ეხლა მოგცემ გასაღებს, რა პრობლემა? აი, მოდი გავამართე გასაღები. ჩიკ. ეს ვერ არის კარგი. ვერა, კიდე მე ვარ გიჟი, რა ჩიკ, მუკაბატიჟე, რა ჩიკ. უკაცრავ. ამას რატომ უშვებთ ბარში? კლიენტებს აწუხებს. დიახ, თან ძალიან. მე რა შვეში ვარ? უყურე, ხა ესენი ნახე რა, ამათი გულით ციხეში მიჭექი და ნახე ესენი რა დღეში არის და ყოჩა, მადლობა. გეუნები გიჟია მეთქია რა. გიჟი ვარ, ხო რატი გასაგებია, თუ გიჟი ვარ, მაშინ ყველაფერი მეპატეება, ხო გიჟი ვარ. ხო და აი ეგ დავჯდები. ესე ჩემთვის, აი ესე ხო გიჟი ვარ და არ წავალ ასად შეგაწუხებ, სანამ არ შეგაწუხებ დარწას არ. აი ესე ყავასაც ავიღებ და გიჟები ხო ყავას ვამე და აი ესე მეწავდე. აი ესე ვიждები დავლებ ქვეყანას. მე ხო გიჟი ვარ და ყველაფერი მეპატია. ადამიანო, რატომ იყურებ ეგეთი თვალებით მომეცი ჩემი სახლის გასაღები გეუბნები. მომეცი გასაღები გეუბნები, მომეცი გასაღები. მომეცი გასაღები. კარგია, აქ უნდა იცად. მომეცი გასაღები. მომეცი გასაღები. აი, შემო, ძალიან ეს უკვე მეტისმეტია. ვაი, კარგი ხო. გავუში. გიჟი ვარ, ჩიქში. გიჟი ვარ, ჩიქში. კარგი ხო. ვაიმე ხალხო, მაპატიეთ რა, რაღაც რა ეს. ჩიქში. კარგით რა ნუნუ ბიჭოლა რა სანტექნიკისთვის მცხელა ახლა მე სანტექნიკისთვის აი მე ნუნუ ბიჭოლა არ კარგით კი ბატონო მაგ საქმეზე ვარ ზუსტად ახლა და მოვიყვან აუცილებლად მოვიყვან კი საღამოს შემოდით და დაგხვდებათ სანტექნიკოსი ესე კი ხო კარგად გამაგიჟებს რა ვქნა კაცო რა ვქნა ახლა რა გავაკეთო ალო ხო ელენე
ელენე რა იყო ახლა ეს გამოქცევა სახლიდან კაცო სახლში არ მოვიდოდი მე ვერ მივხედავდი თეკლას სახლში ისა თუ გზაში ხარ მიბრუნდით და მოვალ მე სამსახურიდან და სახლში მივხედავ აქ ახართ უკვე ესა მოდიხართ ესა რა ქვია ელენე არა რას ლაპარაკობ არ მიკითხო არსად არ მიკითხო იმიტომ რომ რასი ფიქრებენ ახლა რასი ფიქრებენ პირველივე დღეს სამსახურში ნათესავები მოიყვანა არ მეკითხო სად უნდა მოხვიდე და 204 კაბინეტი შეარა თან 204 კაბინეტთან ხო კარგი რომელი სართულია და მე მეორე სართული ხო კარგი ელენე კარგი ვაიმე და რა ვქნა ხურთუბი აგე Rambovi Stomatologi tengiz metre. Stomatologi გამარჯობა ბატონო თენგიზ. გეშლება ბატონო თენგიზი არა, თენგიზი შეგით არის. კარგით. ხო, აბა თენგიზი თქვენ საიდან? თენგიზი? დიახ. როგორ ახარ თენგიზმო? კარგად. ვერ მიცანით, ხო? ბოდიში, მაგრამ ვერ გიცანით. ლაშა ვარ, შენი კურსელი უკან ამერხზე ვიჯექი აუდიტორიაში. ვერ გცნობ. ძალიან უკან ვიჯექი და ალბათ მაგითო ვერ მცნობ, ხო? არა, ისე მეც რო შემხედროდი, სადმე თენგიზ მეც ვერ გიცნობდი. შეცვლილი ხარ ძალიან, კი? მე აქაც ვერ გცნობ და გარეთ რო შემხედროდი, მით უმეტეს კიდე. რაენა კაცო, არ შეცვლილ ხარ მეტრეველი მეტრო, ხუცა, ლაშა, ხო, ლაშა. ეგრე რა შეკაცო, მიცანი, ხო? თქვენ რომელ გაყოფილებაში მუშაობთ? სტომატოლოგი ვარ მეც, თენგიზ რა დაგემართა? ჩვენთან? არა, სხვაგანა ვარ მე, ბოკე ლაბაძის ქუჩიდან. ეს ხალათი რო გავიგერო ჩვენი მეტრო კაცო, აგერ იტალიელების კლინიკაში მუშაობსო, მოვიქეცი ბოკე ლაბაძიდან მორბი ვარ ხალათით ასე პირდაპირ. ძალიან დიდი ბოდიში ვერ გიცანთ, მე მეჩქარება უნდა წავიდე უკაცრავად. ბატონო თენგიზ. ძალიან გთხოვთ, უნდა დამეხმაროთ. თქვენი დახმარება მჭირდება და აგიხსნით ყველაფერს, ხო? ლაშა რა ადვილად მოგაგენით. აი, ბატონო თენგიზ, გაიცანი, ეს არის ჩემი და ელენე. ეს თენგიზ მეტრეველი სტომატოლოგი. მეტრო კაცო, რო გეუბნები ხოლმე, ელენე? სასიამოვნოა. ხო, ეს თეკლა ჩემი დის და ქალი და კბილი აწუხებს და ვიფიქრე ხმა მეტროზე კარგად ვინ მიხედავს მეთქი და მაგრამ ლაშა მე ვიცი, ხა მე შემიძლია გავაკეთო ეს ყველაფერი მეტრო, მაგრამ ახლა ხო იცი ხა ახლობელთან გიძნელდება და ხო მასალეთ ერთ წუთი მე სულ სხვა რაღაცას თქვა არა ვიცი მეტრო ეხლა რომ შენს გაგიძნელდება ფაქტიურად დაგამოდის შენთვის თეკლაც მაგრამ დამინჯერი ასიაჯობებს აი მე ლაშა ძალიან მტკივა კბილი და მტკივაო და ციცი დღეს მომთავრებდი მუშაობას მაგრამ კარგით მობრძანეთ ხო მიდი თეკლა და რა ბიჭია კაცო ეს რა ბიჭია რასლა აი რო გაიგორო შენ ისა გამარჯობა ხო რო გაიგორო შენი ხო ის არის ახლობელი არისო შენიო მოდისო გადაერია გინდა თუ არა მე უნდა გავაკეთე ხა იცის რომ ნაცნობთან რო გიძნელდება შენ ლაშა მართლაც რა კარგი ბიჭი ჩანს არა ვინ მეტრო კაცია ლაშა მე ადრე არ ვიცნობდი შენ არ იცნობდი ადრე შენ არ მოიცა არც ერთ ჩემ ქორწილში არ იყო არ იყო ძალიან მორიდებული არა და ელენე რო ყოფილიყო რას მღერის რო იცოდე რას მღერის რას ცეკვავს ხმა გადასარევი რო გაშლის ხელებს რო სიმღერა არ თქვა ლაშა მომწონს ეს კლინიკა და შენი კაბინეტი რომელ სართულზეა მე-7-ზე მე-7-ზე მოიცა ლაშა ეს შენობა 5 სართულიანი არ არის ქვევით აქ 2 სართული კიდე რა ჩეს პარკინგი რაღაცა ამოდი
ლაშა ძალიან მოგაცდინეთ ხო ის მძიმე პაციენტი რო ყავდა არა წავიდა ის მძიმე პაციენტი და წავიდა იმას რა უჭირს მე ვიკითხო თორე ლაშა და გაიცანი ესენი რა ქვია თანამშრომლები კი ყველა ისე ვართ რო ეს ნინო უი თამუნა ხო ეს ეხლა შეცა როგორ გავხარ ჩვენ და ნინო ასე როდ გახარ ზედ გამოჭრილი ვერ გაგასწრებს ადამიანი ხო ისა თამუნა შედი შენ შეიტანე უფროსთან და მე მოვაწერ მე ხელს შევიდეს და ხო ბატონო აქვე მოვაწერ ხო ანდა აჰა შეიტანე უფროსთან შეიტანე ხო მიდდა მოვალაც ვინ უფროსთან ვისთან და ფრანჩესკო ტოტისთან თქვენ ახალი ხალთ არა ვინ ფრანჩესკო ტოტისთან უკაცრა ხო რა დაგემართა ელენე შენ კიდე რა დაგემართა ფრანჩესკო ყველას კი არ ხვდება კაცო არ ხვდება ხო იცი ამ იტალიელების კუდაბზიკობის ამბავი როგორი ის არის ხო აი პატარა ანთება იყო გაიწმინდა სახლში რაც უნდა გააკეთოთ ლაშაც გეტყვი კი მეტრო არა რა პრობლემა ბატონო თენკის ლაშა მითხრა რომ სამუშაო დღე უკვე დაასრულეთ ჩვენთან უნდა წამოვბრძანდეთ ვახშამზე არ ღირს დიდი მადლობა შეწუხებულობამ აი მე მარტო ითესი მადლობელი ვარ მართლა არღის არ არის საჭირო ნამდვილად არა იცით უარს არ მივიღებთ ნამდვილად ფრანგულ სამზარეულოზე გეპატიჟებ მაგრამ ეხლა ნუ დღეს არ იქნება ხვალ იქნება ელენე ხვალ არა ზეგარა მაზეგა მუშნავაყენო უხერხულ მდგომარეობა ნუ ჩავაგდო არა ლაშა უთხარი ხა შენც რამე სტუდენტობას გაიხსენებთ ერთად და რამდენი გვაგასახსენებელი სხვა დროისთვის იყოს არა სხვა დროს ვერ იქნება ფანტასტიკური რვაფეხა მოვამზადე ბროკოლი არა ბროკოლი აგიხსნით რა მე რა დავაკეთო ხო თენგის კიდე ისა გახსოვს სტუდენტები რო ვიყავით და პრაქტიკებზე რო წავედით და ისა პაციენტს პროტეზი რო გავუკეთეთ პროტეზი და ელენე ესე საღეჭი კბილები წინ დავუმაგრეთ პროტეზზე და საკმეჩი უკან ისე იღიმოდა გახსოვს არა არ მახსოვს რანაირად გაგახსენდება მე წამს გამახსენდა ეგ ზუსტად ლაშა იცი ძალიან ბევრი კარგი მოგონებები გქონია ჩვენ კი გამიხარდა რომ გნახე ათი შენ იცი ყოველივე კარგი ისვრობ მოდი მე წავედი კი ბატონო არა არსად არ გიშვებთ დაბრძანდით სანამ სალაც არ გასინჯავთ ეს არის რვაფეხა ბროკოლით მიიხსნით არა გმადლობთ იქნებ არ შეწუხდეთ გადაიღე მეტრო თორე თვითონ გადმოგიცოცდება თებშზე ხო თეკლა როგორ ხარ? მე კარგად, სავლები გამოვივლი და კარგად ვაპარაკობ უკვე. ასლაბო ბაბა ეხლა მე ისეთ ადამიანს ჩემს მეტროსთან იმიტომ გაგიშვი ოქროს ხელია, უცხოს ნახوار მიგიყვანდი მე. ხო. გემრიელია? კი ძალიან. მე გადაიღეთ კიდე, ნუ გერიდებათ. აღარ საჭირო თუ შეიძლება ძალიან მარილიანე ერთი ჭიქა წყალი. წყალი. აუ ჩემი თეკლა მოგიტან წყალი მოუტანეთ კაცო მეტროს. ახლა ის აი ინებეთ. ისეთი ნოყიერი წყალი აქვს რომ ერთ კლუბზე მეც ვერ დალებთ. ელენე, ჩვენ ხო გქონდა მეორე ბოთლი წყალი და ის მოიტანე ელენე. ხო, მაგრამ ლაშა პროფესორი იყო შემოსული და ყვავილს დაუსხა. ყვავილს დაუსხა. ხო. იცით რა არის ეს პროფესორი ჩვენ ფიზიკოსია, მეზობელია ჩვენი და კი, შემოდიოდა ხოლმე ჩვენთან ბანაობდა, მაგრამ ახლა მეზობელთან ბანაობს. ახლა ჩვენთან იაპონურ ყვავილს ზრდის, კი. იაპონურს. კი. და მოდი მე წავა. დაბრძანდით, არა, რას ვაპარაკობ? მაშინ ტელეფონზე რო დავრეკო, დარეკავს ტელეფონზე მაინც დარეკინე. დარეკეთ, კი.
ბროკოს გავსაჯა. ხო, ალო. ხო, კარგი, რანაირი ხმამაკ, არაფერი, ჩვეულებრივი ხმამაკაც. არაფერი, არა. არა. რა ვიცი, სადღაც მოხვდი, ვიღაც შეშლებთანა ვარ, არ ვიცი ვის. ხო, კარგი, 10 წუთში დამერეკე და წამოვალ. ანგარიში არ გაქვს? კარგი, რაღაცას მოვიფიქრებ, კარგი. ბატონო თენგის. რაღაც მინდა აგიხსნათ და ახლავე აგიხსნით ყველაფერს, ხო? ლაშა, მოგძანდით, ბროკოლი კიდე მიეცით რა, ძალიან გემრიელი დავძანდით. მეტა ვინმე მოვიდოდეს და წაიყვანდეს ამ კაცს რა. აღარ შემიძლია. გადაიხეთ. რატი არ არის? ხო, რას კითხულობ, თუმცა იქ არის ბატონანას. რას კითხულობ? რა ხონდა არის? გამარჯობა, ვა, თეკლა. ბატა, როგორ გიხდება ეგ? და რაღაცვია. ეს ლაბადა. ო, ლაბადა მაცვი. აი რა კარგი გოგო ხარ შენ რომ მიცანი. რა ტიპი და ვერ მიცნო და ვერ არის მე მგონი კარგად. ვერ მიცნო მათხოვარი ვეგონე წარმოიდგინე. მათხოვარი ვეგონე. გავარ ახლა მე მათხოვარი. გაგაცნობთ ერთმანეთს გაგაცნობთ ხო ეს პატა ჩემი მეზობელი ეს არის თენგის მეტრეველი იგივე მეტრო ჩემი მეგობარი მეტრო გამარჯობა ბატონო მეტრო გამარჯობა ეხლაშა ერთი წუთით რა უკაცრავად მეც დაგტოვებთ ერთი წუთით რა არის რა გაცვია ეს გამაგები რა კარი ჩამეკიდე სახეთი წავსულიყავი რაღაცეები რა და საცმენ შედი ოთახშია და ჩაიცი მინდი ჩაიცი ხო სუგლაგიჟე ბაბალი ცოტა ხე დაგტოვებთ ხო ხო არ გეწყები არა ცოტა ხე ძალიან გემრიელია. ხო. აი. ხოცა. ლაშა. ამ კაც სულ ესე აცვია? ამ კაც არა, იცით რა არის? ზოგჯერ გაცილები თუ არ ესად. მოდით ახლა მოდით ამ ჭიქით ახლა დასასრულისკენ წავიყვანოთ ჩვენი სუფრა. მე წავალ. მოდით მაშინ ამ ჭიქით ჩვენს გაცნობას გაუმარჯოს მეტრო. რა? თავიდან გაცნობას ფაქტიურად იმდენი ხანია ჩვენ ერთმანეთი არ გვინახავს გაუმარჯოს ჩვენს გაცნობას თავიდან ფაქტიურად ამაზია ნათქვამი ნაცნობს ცნობით გამოიცნობ უცნობს უცნობელობით ხო ამაზია ზუსტად ნათქვამი ძალიან სასიამოვნო კაცო გამოვიცვალე მოვალ თორე გიჟივით არ დავდიოდი რა იყო ხო ჩაიწე ცოტა ხანი ჩაიწე ბატონო აი მე მოდი მეორე შაბათი ვერ ჩაიწი სპორტული ლაში ჩავიცვი ის მეორე სპორტული მაგრამ მუხლების ადგილი ბარზაკებზე მქონდა გამობერილი რა მექნა ისევე სონჯობინე რა მექნა მოდი დაჭექი ხო ბატონო აბა რა ხდება ჰა რა სამღნიშნავთ აბა რა ხდება არაფერს პატა ეს მეგობარია ჩემი ძველი და შემოვიდა რომ ხო ვიხსენებ სტუდენტობას რაღაცა მაგრამ სამწუხაროდ შენ დაგაგვიან და ეჭქარება გადის მეტრო ასე ვთქვათ ბატონი თენგიზი და ხო სამწუხაროდ ხო მე გავალ რა არა ერთი წუთი ბატონო მეტრო ეხლა ერთი წუთი რა გინდა ლაშა ვერ გავიგე სად გიჩქარებთ რა ხდება შვენიერი სუფრა აგერ სტუმარი ხარ მოსულა ამდენი ხანი თუნდაც არ გინახოთ ერთმანეთი რაღაცა გავერთოთ ვიმღეროთ რა ვიცი გავატაროთ რო ის მელაშა მითხრა რომ თქვენ ძალიან კარგად მღერით გვიმღერეთ რა მართლა აი ერთი სიმღერა ძალიან არასოდეს არ მიმღერია ხარიობაში ნუ ჩააგდებული ერთი რატო ზაბავ ადამიანს სპეციალურად ეხლა რა გინდა შენ ვერ გავიგე მოეშვით ნუ იძაბებით ერთი პატარა მონაკვეთი და გეხოცე ძალიან კარგი რადგან ასე გნებოთ კი ბატონო თურფალტუ Rasme
ბატონო თენგიზ მე მგონი ახლა კი ნამდვილად უნდა წახვიდეთ დავედით როგორ გეკადრებთ რა ხდება ერთი წუთი დამძამთ რა მოგივიდა სად გვეჩქარება რა წიჯერ მაინც მოსვლელი არ არის და ვიკეიფოთ ვიყოთ გავერთოთ ვიმხიარულოთ რა მოგივიდათ ხალხო რატი მაშინ რატი ხო რატი ერთიც დავლიოთ პატარებს ეგრე კარგია პატარა რომ გიდება პატარი მართლა ისა ნიკა სად არის ნიკა ფრიდონთან არის მალე მოვა ხო ნიკა სხვათა შორის ბატონო მეტრო არის ელენეს შვილი ნიკა ხო ნიკა ელენეს შვილი არის და ძალიან კარგი ბავშვია ისეთი ზრდილობიანი ზრდილი კარგად აზრდილი უფრო სუნწროსი რომ იცის და მოკლედ ხო ყველაფერი საერთოდ რა როგორ შეეფერება ხო მე ერთი წუთით გავალ რატისთან დავრეკავ და მოვალ ახლა ხო რატისთან კი რატისთან დავრეკავ ახლა მე თუ დავიბარე ხო როგორ დავზამე დე ნახე რა ვისწავლე ძირს გაეგდე ბინძურო ჯუჯა ჩემი ყრიანი ბიჭი ყოჩა მოგზადით ბატონო ბატონო ფრიდონ მობძანდით გაიცანით ბატონო თენგიზ მეტრო ავდიქი ეს არის ჩვენი მეზობელი ფრიდონი თენგიზი ფრიდონ შვანგირაძე იგივე ჯუჯა მე სალაბარაკო მაქვს ელენესთან უკაცრავად ბოდიში ახლავე დავბრუნდებით ბატონო ძალიან ჭკვია მეტრო შენ მე მეტრო აღარ დამიძახო მეტრო აღარ გამოგონო მე წავედი კი რა ადრეც უნდა წასულიყო ბროკო მარჯობა ой გალბატონო მე პატა დღეს შეიყავე დანი სკენ ხარ ლაშა რა ქენიშოვე სანტექნიკი კარგი ხელს გიშონია ისეთ ჩაცმული რა უნდა გააკეთო სასეთება ჩაცმულა მე მეცი რამე ძველი ტანსაცმელი წამო ჩემი ემზარი მოგეხმარება წამო ის არა იცით რა არის თენგიზე ხარ თემეს არის რომ ქმარს კმილი ატკივდა და შენ გაიგო ეთქობა რომ მოხვედი და შენი წაყვანა უნდა რომ სტომატოლოგი და რაღაც ხო მე წამოდი დრო არ მაქვს წამოდი ხალბატონო მე ინსტრუმენტები არ მაქვს თან და რა პრობლემაა აი ინსტრუმენტი წამო საწამოვიდე ხალბატონო აგიხსნით ახლავე რა ნუ ბიჭოლა მე რა უნდა მიხდე ემზარი აუხსნის გადი რა ემზარი ისე აიღე ყურმილი კაცო გამაგიჟებს ეს ბიჭი 9 საათზე რო არ დააგვიანო მეტრო სამსახურში ხვალ ამდენი ხარ აქ გამაგიჟა ამაგიჟებს კი არა სად გაუშვი ის კაცი კაცო ჰენგის უხრატი ერთი მოდის სახში მე ვარ გიჟი სახში არ მიშენ ხო მოდი ერთი წუთი თუ ისა ხელი არ მოხდო ძალიან თქო მე ხო გიჟი ვარ მე ის ხელი არ მოხდო ყურადღება არ მომწონს აი წამოვწევი ჩემთვის ტურფა ვაცურე ჩემს კენავი